აჩეხება ღიაცას. იგივე ეს ორი განცხადება წამოვიდა 26 მაისს, ჩვენს დამოუკიდებლობის დღეს. ყველაზე მნიშვნელოვან მიმართულებებზე, სადაც საქართველოს აქვს წარმატება, სადაც საქართველო არის ძლიერი, სწორედ იქ მიიტანეს თავდასხმა რუსეთის ფედერაციის მხრიდან. რაც შეეხება ღიაცას, ამასთან დაკავშირებითაც დღეს გავრცელდა სამინისტროს ვრცელი კომენტარი. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ საქართველოს არის ერთგული მის მიერ ნატისმიერ საერთაშორისო ვალდებულების შესრულებისა. თელმა მსოფლიო იცის, რომ რუსეთის ფედერაცია ახდენს საერთაშორისო ნატისმიერ ვალდებულებების და ხელშეკრულებების მისეულ ინტერპრეტაციას, რაც საერთოდ არ არის თავსება და რა თქმა უნდა ის არღობს ამ შეთანხმებას და მინდა ძალიან კარგად იცოდეთ, რომ რუსეთს საქართველოს ომის შემდეგ საქართველო პირნათელია საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე და ასრულებს ამ ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებას. მაშინ, როდესაც რუსეთის ფედერაცია ცდილობს ამ ხელშეკრულების პოლიტიზაციას და შემოყავს საერთაშორისო სამართლის სუბიექტებად აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, ეს არის ოკუპირებული რეგიონები და სწორედ 10 კილომეტრის რადიუსში, რომელიც არის ამ ოკუპირებულ ტერიტორიებთან, არაძლევს საერთაშორისო თანამეგობრობას უფლებას ფრენებთან დაკავშირებით. ამჟამად მათ განაცხადეს თითქოს და ისინი ხსნიან ამ შეზღუდვებს. ეს არის გარკვეული ხრიკი, რომელიც ახალი არ არის. მსგავს ხრიკს მათ მიმართეს 2018 წელს, როდესაც ვენაში ერთობლივი საკონსულტაციო ჯგუფის ფარგლებში განაცხადეს, რომ მზად არიან ეს შეზღუდვა მოხსნან იმის სანაცვლოდ, რომ საქართველომ დაუშვას რუსეთის ფედერაციის ფრენა საქართველოს ტერიტორიებთან დაკავშირებით. ჩვენ მაშინ განვაცხადეთ, რომ აქაც რუსეთი ცდილობს პოლიტიზირებას ხელშეკრულების და ხელშეკრულების შესაბამის თავები არის გამოყენებული იმისთვის, რომ ეს ოკუპირებული ტერიტორიები შემოიყვანოს ამ ხელშეკრულებაში როგორც არაწევრი, ეგრეთ წოდებული არაწევრი სახელმწიფოები და ამით მოახდინოს მათი ლეგიტიმაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ ამ საშუალებას არ მივცეთ. ჩვენ გვაქვს შეჩერებული რუსეთთან მიმართებაში ეს შეთანხმება, ეს ხელშეკრულება და ეს პოლიტიკა გაგრძელდება.